და რა ხდება ახალდაბაში, სადაც ჩარჩენილი 200-მდე ადამიანი ამათი გამოყვანა ამ დრომდე ვერ ხერხდება. გარე სამყაროს მოწყვეტილი ტერიტორია, რომელიც დემნულთა მინისტრმა მოინახულა. სოზარ სუბარი დღეს ჩვენი სტუმარია. ბატონო სოზარ, მოგესალმებით. მოგესალმებით. მადლობა, რომ იღებთ მონაწილეობას ჩვენს გადაცემაში. ბატონო სოზარ, თქვენ ახლა გმირთა მოედანზე იმყოფებით. მოსალოდნელი წვიმის გამო შეჩერებული სამაშველო სამუშაოები დატოვეს თუ არა ტერიტორია მაშველებმა და ასევე რა ხდება ამ დროისათვის გმირთა მოედანზე თუ მოგვაწოდებთ უახლეს ინფორმაციას გესმით. დროებით სამაშველო სამუშაოები და ძებნითი სამუშაოები, ისე როგორც გაწმენდითი სამუშაოები შეჩერებულია და ტექნიკის ძირითადი ნაწილიც გამოყვანილია, თუმცა მაინც უბრალოდ უსაფრთხოების ზონები უნდა დავიცვა, თუმცა იმედია, რომ არაფერი მოხდება და აღარ განმეორდება ის რიქია, რომელიც ახლა უკვე იყო. რაც შეეხება თქვენს წინა კომენტარს, თუ სწორად გავიგონე, ესე ითქვა, თითქოს 200-მდე ადამიანის გამოყვანა ახალდაბიდან ვერ ხერხდება. არ ამგონია, რომ ეს სიმართლე შეესაბამებოდეს, იმიტომ რომ ახალდაბაში თვითონ ადგილობრივი მოსახლეობა რამდენიმე ათეული კაცი არის დარჩენილი, ყველა ძირითადი ნაწილი არის გამოყვანილი. კარგი, დავაზუსტოთ, ბატონო სოზარ, რამდენი ადამიანია ჩარჩენილი და თუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩარჩენილები არიან ისინი ახალდაბაში? ბოდი უკაცრავად, ჩარჩენილი სიტყვა არ არის სწორი, იმიტომ რომ ესენი არიან ადამიანები, რომლებმაც ვარი თქვენს ამოსვლაზე და ასეთი პირდაპირი საფრთხე არც არსებობდა და იმიტომ დარჩენილი. ანუ ეს ტერიტორია გარესამყაროს მოწყვეტილი არ არის? გარესამყაროს მოწყვეტილი ერთია და გარესამყაროს მოწყვეტა არ ნიშნავს საფრთხეს. გარესამყაროს მოწყვეტის მიუხედავად იქ გუშინ ინფრასტრუქტურის მინისტრი ბატონი ჯავახიშვილი შევიდა პირდაპირ გზით და ფეხით შესვლა იქ შესაძლებელია. დღესაც იქ ჩვენი ჯარისკაცები იყვნენ მისულები და ეხმარებოდნენ, ისევე როგორც სოფლის მეურნეობის სამინისტროს წარმომადგენლები იყვნენ შესული დღეს. გუშინ ვიყავით პრემიერ-მინისტრთან ერთად ჩასულები, სოფლის მეურნეობის მინისტრი ბატონი თარდანელია, ასე რომ მოწყვეტად იქ დღეს გზა არ არის, არ არის დენი, არ არის გაზი ნამდვილად, შემიძლია ვთქვათ, მაგრამ კომუნიკაცია მუდმივად არის. ჩავიტანეთ გენერატორები იმისთვის, რომ ადამიანებს ჰქონდეთ საშუალება დატენონ ელემენტარულად ტელეფონები და თუ რამე საფრთხე იქნება, ჰქონდეს მუდმივი კომუნიკაცია. თუმცა ამ წუთისთვის რაიმე საფრთხე უშუალოდ იქ დარჩენილ მოსახლეობას ნამდვილად არ ამუქრება. მოდი დავაზუსტოთ, ამ ადამიანების ევაკუაცია, ბატონო სოზარ, იმიტომ ვერ ხორციელდება, ან არ ხორციელდება, რომ მათ ამის სურვილი არ აქვთ? არანაირი საფრთხე არ არსებობს და ადამიანები დარჩნენ იმისთვის, რომ უბრალოდ მათ ყავთ საქონელი, მიხედონ. ანუ ერთადერთი პრობლემა არის მიუვალი გზა ამ ტერიტორიასთან? გზა არის, გზა, კომუნიკაციები, კომუნიკაციებში გულისხმობ ელექტროენერგიასაც, კომუნიკაციებში გულისხმობ ამ შემთხვევაში გაზ, უფრო სწორედ გაზი, ელექტროენერგია. პრობლემა იყო ტელეფონების, თუმცა ეს მოგვარებულია, იმიტომ რომ გაეროს უმაღლესმა კომისარიატმა გუშინ გადმოგვცა რამდენიმე გენერატორი, რომლებიც ჩავიტანეთ და დღეს ეს პრობლემას პრაქტიკულად მოგვარებულია. ჩვენი სახელმწიფო წარმომადგენლები, მათ შორის ექიმები, მუდმივად არიან მოსახლეობასთან და იქ ამხრივ პრობლემები არ არსებობს. ბავშვები, ქალების უმრავლესობა არის გამოყვანილი, ნაწილი არის დარჩენილი. ოღონდ ბავშვები არა, ბავშვი ყველა არის გაყვანილი და ისინი იმყოფებიან სახელმწიფოს ყოველწუთიერი მეთვალყურეობის ქვეშ. ბატონო სოზარ, გარდა იმისა, რომ ახალდაბაში გზა არის დანგრეული და კომუნიკაცია არ არსებობს დასახლებულ პუნქტთან, მოსახლეობას დაუზიანდა ასევე საცხოვრებელი სახლები, ჩვენ მე როგორც ვიცი, მათ დაკარგეს შინაური ფრინველი და ცხოველი, ანუ რაც მათთვის საკვებს და შემოსავალს წარმოადგენდა. ამ კუთხით თუ აუნაზღაურდებათ მათ ზარალი? ბატონო, ბოლო წინადადება ვერ გავიგე. ამ კუთხით თუ აუნაზღაურდებათ მას ეს ზარალი? ამ ხალხს თუ აუნაზღაურდებათ მათ ზარალი, ბატონო სოზარ? ბუნებრივია. მოდი ჯერ დავაზუსტებ. ერთი სახლი არის აბსოლუტურად წაღებული და მისგან არაფერი არ არის დარჩენილი. ორი სახლი არის, რომელიც თვითონ სახლები კი დგას, მაგრამ ნიაღვარი პირდაპირ შესულია და შეტანილი აქვს შიგნით ქვა, ღორი პირდაპირ ხეოში დგას, სადაც პრაქტიკულად შეუძლებელია, რომ მომავალში ცხოვრება გაგრძელდეს. არის ძალიან ბევრი სახლი, რომლებსაც დაზიანებული აქვს, იყენებულია გარკვეული ზარალი, მაგალითად წაღებულია ბოსტნები, წაღებულია ბაღები, წაღებულია ღობეები, არის მონგრეული სახლები, შესულია და პირველი სართულები შლამით არის ავსებული. ყველა ეს ზარალი იქნება დათვლილი და ყველაფერი იქნება ანაზღაურებული. გუშინ ჩვენი სამინისტროს, დემნულთა სამინისტროს წარმომადგენლები 30 კაციანი ჯგუფი იყო, დღეს შესული არის სამხედრო ნაწილები, ჯარისკაცები და ისი ვეხმარებით მოსახლეობას სწორედ ამ გაწმენდით სამუშაოებში. პარალელურად ინფრასტრუქტურის სამინისტრო ეხმარება იმაში, რომ გზა აღდგეს და პარალელურად მთელი სახელმწიფო უწყებები არიან მობილიზებული იმისთვის, რომ სურსათით დახმარება იქნება თუ სხვა რამე, ამ ხრივ არ შეიქმნას არანაირი საფრთხე. როგორც თბილისის მერია, ვაკის გამგეობა, ისე გუშინ თეატრ ლუკიანი იყო ჩასული თავის სამინისტროს წარმომადგენლებთან ერთად, დღესო თარდანელია იყო, ასე რომ ამ ხრივ ყველაფერი კეთდება. არანაირი საფრთხე იქ დარჩენილ მოსახლეობას არ ემუქრება. ოდნავ საფრთხე გაჩნდება თუ არა, შესაბამისი ზომები იქნება მიღებული, თუმცა ისევ ვიმეორებ, ამ წუთისთვის ესეთი საფრთხეები არ არსებობს. სოფელში არის მეწყრული ადგილები, სოფელში არის ადგილები, სადაც ეს წყლები მოდის, იმ ადგილებში მოსახლეობა არ არის დარჩენილი და თუ რამე მოხდება, ისინი
ისინი გადავლენ მეზობელთან, მაგრამ ის რომ ვინმე დამკვირვებოდეს, ესეთი არ არსებობს. ბატონ სოზარ, პრემიერ-მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილის ინფორმაციით, დიკის შედეგად მიყენებულმა ზარამა შესაძლოა 100 მილიონ ლარს მიაღწიოს. ელოდებით თუ არა დახმარებას დონორი ორგანიზაციებიდან, აი რამდენად არის საჭირო თანხები მობილიზებული ამ ეტაპზე, როდესაც ბიუჯეტის შემცირებაზე იყო საუბარი და კამრების შემოჭერაზე, აი ამ ფონზე დაძლევთ ცირთულებს? ამ წუთისთვის 10 მილიონი არის გამოყოფილი სახელმწიფოს მიერ მთავრობის სარეზერვო ფონდიდან. 17 მილიონის თუ გაცრავს 17-18 ზუსტად ამბობთ, 17 მილიონზე თბილისის მერია აპირებს სესკის აღებას, დანარჩენი თანხები იქნება გამოყოფილი სახელმწიფოს მხრიდან საჭიროების მიხედვით და ბუნებრივია ველოდებით დონორების დახმარებას უამრავი შემოთავაზება გვაქვს და ეს შემოთავაზება და მიმდინარეობს შეხვედრები დონორებთან, საერთაშორისო ორგანიზაციებთან, საელჩოებთან, ფინანსთა სამინისტრო ამხრივ და საგარეო საქმეთა სამინისტრო ამხრივ უზარმაზარ სამუშაოს წევენ. ამავე დროს არ უნდა დავივიწყოთ ის უზარმაზარი მობილიზება, რაც ჩვენმა მოქალაქეებმა გამოაცხადეს, 2 მილიონი ლარი არის როგორც მოქალაქეების, ისე ბიზნესმენების მიერ შეკრებილი და ამ 2 მილიონში არ შედის ის დახმარებები, რაც ყოველწლიურად აკეთებენ სხვადასხვა ორგანიზაციები. ზოგიერთი სამშენებლო ორგანიზაცია ბინებით გვეხმარება, რომელიც შეიძლება გადავცეთ ადამიანებს, რომლებმაც დაკარგეს ბინა, არიან თქვა დავტომ კომპანიები, რომლებიც საწვავით გვეხმარებიან, მედიკამენტებით გვეხმარებიან, შესაბამისი საფთიოქი ქსელები და ასეგებია. გამხრივ საოცარი მობილიზება არის. ბატონ სოზარ, მადლობა უცხო თითოეულ მათგანს. რა შეეხება დევნილ მოსახლეობას, რამდენია დაზარალებული დევნილთაგან სტიქის შედეგად და თქვენი უწყების გეგმები როგორია მათ დასახმარებლად? ერთი დევნილი ოჯახი არის აბსოლუტურად უსახლკაროდ დარჩენილი, სხვათა შორის ესეც უკვე პირველ დღეებში ვამბობდით, რომ ასეთი არ მომხდარა, მაგრამ აი რამდენიმე დღის წინ გავარკვიეთ, რომ სამწუხაროდ თბილისში, ვერეს ხეობაში იმ ადამიან მოსახლეობა შორის, რომელიც უსახლკაროდ დარჩა, ერთი დევნილიც არის. ასევე ძალიან დიდი მწუხარებით მინდა გამოცხადო, რომ ჩვენი თანამშრომელი, ზუგდიდის ოფისის თანამშრომელი არის გარდაცვლილი და გუშინ მოხდა მისი იდენტიფიცირება და გადასვენებულია ზუგდიდში, თვითონ დასაგებული იყო და თანაც თანამშრომლის სტილი და მაპატიეთ პარემ ვიტყვი რამდენი 12 ოჯახი არის დაახლოებით სამწუხაროდ წნეში, რომლებსაც ემუქრება, მოკლედ თუ შეიძლება დაემუქროთ საფრთხე. გასაგებია, სამწუხაროდ უნდა დაგემშვიდობოთ, იმიტომ რომ გველოდება უკვე მეორე სტუმარი, კაპიტანი მანანა კობახიძე. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენ.